მოგესალმებით ყველას. აი დადგა ის მომენტი, როცა ვოლიერში რაღაცები უნდა შევცვალოთ სერიოზულად, ვემზადებით ზარას მშობიარობისთვის. აი ესე დიდი ვოლიერია, ზარასთვის არის დიდი, ანუ ამერიკული პიტბულ ტერიერისთვის. ეს სახლი მე თვითონ ავაწყე ჩემი ხელით, ესე სახურავი ეხტება. ეს იმისთვის გავაკეთე, რომ დასალაგებლად იყოს ადვილი, რომ მივალაგო ხოლმე. ესეთი ორი სექცია აქვს. ეს სექცია იმისთვისაა საჭირო, რომ ზამთარში ნიავი პირდაპირ არ უბერავდეს ძაღლს და არ შესცვიდეს. ეხა ეს სექცია უნდა მოუხსნათ. ლეკვებთან ერთად ძალიან პატარა გამოვა უკვე ეს ყველაფერი, ამიტომ მოუხსნი სექციას, რომ უფრო დიდი ადგილი იყოს ზარასთვის. ყველაფერს მოგიყვებით, ნუ გადაახვევთ ვიდეოს და ნუ გავიწყდებათ ლაიქები. აი ესეთი ლენტები მაქვს დამაგრებული სპეციალურად ბუზებისთვის, რომ ძაღლებს არ აწუხებდნენ და საჭმელს არ აჯდებოდნენ. აი მოუხსენით უკანა მხარე ვოლიერის, ცოტა ფინანსური პრობლემები მაქვს, კაი იქნებოდა თუ ავაშენებდი ამას ბლოგით, მაგრამ ჯერ არ მაქვს იმის საშუალება. თუ იმის სურს ჩვენი დახმარება, ჩვენ არს გვერდში დაუდგეს, დიდი სიამოვნებით ვიქნები მადლობელი ნებისმიერი დახმარებისთვის. აღწერაში დავტოვებ TBC ბანკის და საქართველოს ბანკის რეკვიზიტებს და შეგიძლიათ ნებისმიერი თანხა ჩარიცხოთ 50 თეთრითაც, კი დაგვიდგებით გვერდში. აი ხამ ყველაფერს დავალაგებთ. აი ჩემი დათუნაც პრარაბია ჩემი თავზე მადგას, რომ რაღაც შეცდომა არ დაუშვა. ეხა გავაკეთებთ ცემენტს და დავასხავთ ბეტონს, თუ როგორც ქვია ამ ყველაფერს. დათუნა შედი, მტვერია დათუნა, შედი სახლში. ძან ნუ გამჟდით, იმიტომ რომ არ ვარ ხელოსანი. ჩემით ვაკეთებ ამ ყველაფერს, ცხოვრებაში არავის არაფერი არ ამიშენებია. ჩემ შეცდომებზე ვსწავლობ, ასე რომ ვთქვათ. ეხა უნდა მოუჭრა ცოტა მიწა, რომ ეს ყველაფერი სწორედ იყოს. მომავალში გაუმადგება, როცა გვექნება იმის საშუალება, რომ ავაშენოთ უკანა მხარე ვოლიერის ბლოკებისგან. მაინც უნდა დავასხა ეხა ბეტონი და ჯობია აქაც დავასხა და ყველაფერი სწორედ იქნება, უკვე გამზადებული და მზად იქნება ბლოკების ასაშენებლად. მე მგონი გამოგვივა ყველაფერი კარგად რა, იმის მიუხედავად, რომ არ ვარ ხელოსანი. აბა ვნახოთ რა გამოვა, ერთად ვნახავთ ყველაფერს. ეხა სწორედ მოუჭრი. ძალიან დიდი ვიდეო გამოვა, ყველაზე დიდი ვიდეო გამოვა, რაც კი ამიტვირთია YouTube-ზე. აი ეს ეხა შევასწორო ძირი, რომ ცოტა მეტი ბეტონი უნდა დავასხა აქ, რომ მყარი იყოს ბლოკებს რო დავაშენებ ზედ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ნებისმიერ პიროვნებას, ვინც გვილაიქებს, გამომწერებს, ამით გვაძლევთ სტიმულს, რომ გვწერთ კომენტარებს, გვილაიქებთ, ნახვებია ბევრი, ძალიან მიხარია, აი უზომოდ მიხარია, დიდი მადლობა. და ერთგულ გამომწერებს კიდე, რა ვიცი, უდიდესი მადლობა. აი ხა ზომავ მანძილს კუთხიდან კუთხამდე, რომ ფიცარი მჭირდება ბეტონის დასასხმელად, რომ გავყო. ბოლომდე არ დავასხავ ბეტონს, ყველაფერს აგიხსნით რატო და რისთვის. აი ვიპოვე ფიცარი. ფიზიკურად დიდი ხანი არ მიმუშავია და აი მართლა დამარხა. შურს თქვენი, ვინც არ ეწევა სიგარეტს, ბავშვებო თუ ბავშვები ვიყურებენ, აი ერთი თხოვნა მეკნება, არასდროს არ დაეკარო სიგარეტს, ყველაზე ცუდი საქმეა, რაც კი როდესმე დამიწყია.
მეზობელს პარავ ხრეშს და ქვიშას და მეზობელი არის ჩემი გამომწერი. უეჭველი რო ნახავს ამ ვიდეოს, უეჭველი მომკლავს ალბათ, დამბრიდავს. ცემენტი ჩემი არ გინდათ, ეხა ცემენტი არ მომიპარია, ჩემი ფულით ვიყიდე, ისეთი ნაგლიც არა ვარო, რომ თვლად ცემენტიც მოუპარო. რაღაც ხონე იყიდო შენი ფულით, არა? მერე ყავაზე დაუპატიჟებ და ალბათ მაპატიებს, რომ მოუპარე ხრეში. აი ესე ცემენტს ვასხავ გარშემო. მერე დავამატებ კიდე ერთ ია იმას რა ქვია, ტაჩკას ხრეშს და გამოგვივა ბეტონი. მე მგონი ყველაფერს ვაკეთებ სწორედ, რა ვიცი. იმედია გამოგვივა. თან ვაშენებ, თან სწავლობ. ესაც ესე. ეხა ამ ყველაფერს მოურევ, რომ ერთიანი მასა გახდეს და გავაკეთებ პატარა ბასეინს. ისე საღოლმე. ეხა კი მარიაჟობა გამომდის, მაგრამ რა ვიცი, ვაკეთებ რა, მგონი ვაკეთებ. ერთ თხოვნა მექნება, რომ გააზიაროთ ეს ყველაფერი Facebook-ზე. ან სადმე სადაც ხარ დარეგისტრირებული, ამით დაგვიდგებით გვერდში და უფრო მალე მოვაგროვეთ ბევრ გამომწერს. აი ესე მყავს დაბმული ხოდაც და ზარაც ახლოს. მეხმარებიან, მაძლევენ სტიმულს. ხოდასაც უნდა უშენოთ სახლი, ამ ყველაფერსაც გადავიღებ, გაჩვენებთ. აი ესე უკანა მხრიდან ეს ყველაფერი ესე ჩანს. ანუ წინა მხრიდან უფრო სწორად. აი ესე ვასხოთ ნელ-ნელა წყალს, იწოვს. გავიდა 10 წუთი, კიდე ვამატებთ. ნელა მშრალ მასას შიგნით ავყრი, რომ მშრალმა მასამაც შეიწოვოს წყალი. თან კუთხეებში უყრი, რომ არ გაჟონოს წყალმა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ნანახიდან გამომდინარე ვაკეთებ, არ ვარ ხელოსანი. Ну, расაც უყურებდი, სწავლობდი ნელა, ხედავდი, რასაც აკეთებდნენ ხელოსნები ხოლმე და იქიდან გამომდინარე ვისწავლე ეს ყველაფერი. მაინც თავს ვიზღვევ რა, ხელოსნები თუ ყავს გამომწერები, თავს ვიზღვევ, რომ არ დაგცინონ. უნდა ვეცადოთ, რომ წყალი არ გაგვექცეს, თორე წყალი თუ გაგვექცა, წყალთან ერთად ჩვენი ნაშრომიც გაიქცევა, იმიტომ რომ ამ წყალშია მთელი ცემენტი. ამიტომ ზამთხილად უნდა ვიყოთ. მე მგონი წყალი მოგვიდა ცოტა მეტი, მე მგონი, მაგრამ არა უშავს, ცემენტიც მაქვს, ქვიშაც მაქვს, თურმე ა თავარია პროსტა წყალი არ გაგვექცეს.
აი ესე დუხსყალი. დავიხმარე მეუღლე, თორე ვერ ვასწრებდი უკვე. ცოტათ ხელი გამოგვივიდა მასა, მაგრამ არა უშავს. მე მგონი ხელი არ გამოგვივიდა, მე მგონი პირიქით კაია, ბეტონს რო ასხავ, ცოტა წყლიანი უნდა იყოს მგონი, როგორც ვიცი. გზა და გზა გვეპნევა ტაჩკიდან ეს მასა გადმოდის, უსწორმასწორი გზა არის ბაღში. ესაც ესე. ძალიან დიდი ხანია ფიზიკურად არ მიმუშავია და ძალიან დავიღალე, ძალიან. ჩვენი პრარაბი რაღაცას გვიხსნის თავის ენაზე, მაგრამ არ მისმის რა უნდა. რაღაცა არ მოსწონს აშკარად. აი ბოლო ცემენტია. მე მგონი უნდა გვეყოს. ესე მგონია რა გვეყოფა. იგივეს მიმეურებთ. ვაკეთებ ბასეინს, ახლა წყალს ავამსებ. გაუსწორო გვერდები, არსად არ გაჟონოს წყალმა. მერე ბაღით შესაღობი მაქვს რა, სეთკით უნდა შევღობო, სანამ ეს პრობლემა მაქვს ფინანსური, აი ცოლის მეხმარება პახოდო. სანამ ფინანსური პრობლემა მაქვს, სეთკით შემოვღობავ და ბაღია მოსაწესრიგებელი, ძალიან გჭირდება ბენზო ხერხი. მაგასაც შევიძენთ. ხო ზარა? ჩემი ბიჭი. რა უდათნა დაიღალე? ეს სულ რაღაცა ჭამს ეძებს სულ. ცოტა შევისვენოთ. ძალიან დავიღალე, ძალიან. გამოგდის, მართლა გამოგდის ყველაფერი. მაგრები ვარ თითოქში რა. გავადიდოთ ბასეინი ცოტა. აი ეს კაი მასა გამოგვივიდა მგონი. ის ცოტა თხელი იყო, მაგრამ ეს კარგია. აქ არაფერი არ გარბის. აქ მარტოც მოვასწრებ ამის გაკეთებას. კი კაცო, კაი მასაა ძალიან. ამიტომ თუ მე არის აქ ხელოსანი, ნუ გამიტრაკებთ. ყველაფერი გამოვიდა საკაიფოდ. აი ესე მოვჭით ბეტონის დასხმას. აი ყველაფერს დავალაგებთ. ჩვენთან წყლის ტრუბებს ცვლიან და იმ გაახურეს საქმე რა. ვედროები ძვიდე წყალი. ცემენტს რო ურევდი და ეხა მოვიდა წყალი და კიდე კაი ეხა მაიც მოვიდა წყალი ამ ხელაშიერს რა გარეცხავდა ვედროთი.
ეს ყველაფერი მივალაგეთ, მოვალაგეთ. ეს ტაჩკა და ბუჩა გასარეცხი და ლაფატკე. და ყველაფერს გაჩვენებთ რა გამოგვივიდა მანდ ვოლიერში. ტაჩკაც ნათხოვარია. მეზობლის ხელოსნები რაღაცებს აკეთებდნენ და ესეთ ფეთხუმი როჟები არიან, დატოვეს ალბათ ჭუჭყიანი ტაჩკა და დაშრაზე ცემენტები. ჩვენაც დავსვარეთ, იმას გავრეცხავთ ყოველ შემთხვევაში. აი ესე ბახსაც მოურწყავს, ანუ წყალი არის ნენელა. ჩვენ მივხედოთ ვოლიერს ისევ. აი ეს ბაღი არის შემოსაღობი. სეთკით შემოღობავ და იქნებიან აშვებულები. ნახეთ რა მხელა აზარა ჩემი გოგო, რა მხელა მუცელი აქვს. აქ ვოჭველი არის ერთი, რავი, ჩემი აზრით მინიმუმ 7 ლეკვი, აი ყველაზე ცოტა. ხოდაც იზდება ცოტა ხანში, ხოდასაც სახს აუშენებთ, როგორ საუთქვი, ამ ყველაფერსაც გადავიღებ, როგორ ვაშენებ ბუტკას, გამოგადგებათ ეს ალბათ მომავალში. აი ესე გავხდი, სანამ ავაშენე ეს ყველაფერი, ძვალი და ტყავი დავრჩი მარტო. აი ესეთი გამოგვივიდა, მე მგონი კარგია, სხვათა შორის. ეს მეორე დღეა, უკვე დაგვის დრო არის, გაშრა ყველაფერი. გავასუფთავოთ ეს ყველაფერი და მერე კიდე მოგზილავ ცემენტს. მეზობელს გამოვართი ცოტა ცემენტი, ძალიან ცოტა მჭირდება, პროსტა ზედაპირი რო გავასწორო. დანარჩენი ყველაფერი საკაიფოთ არის რა სიტყვით, აბა. სადა დაუგავოთ. არა რა, ნახე რა კაცი ვარ. ვიცი რა, ვიცი რა, დაგვაც კი ვიცი. ეხა მოვიდა დრელის დრო. ეს ხა უნდა მოხსნათ ეს სექცია. აი ეს ხმაურობს. ედებო კედო. რამ ხელა შულუპები ქონია. კარგად დავიმაგრებია ენა გული. ხა უკანაც მოხსნათ, უკანა მხარეს ჯუმები და ქვეიდანაც ამაქვს დამაგრებული. ეხა ამოსატრიალებელია ეს ყველაფერი. დილის 7-ის ნახევარია, ბავში გავაღვიძე ჩემქმოვით. ხო, აი ქვევითაც არის უეჭველი დამაგრებული. მარტო ძალიან ძნელია თან გადაღება, თან ტრიალი ამხელა ბუტკის. ანუ ვცდილობ რაღაცა გადავიღო, გაჩვენოთ. მახსოვს, რომ აქ რაღაცა დავამაგრე, ამის ქვეშაც არის დამაგრებული. თუ სწორედ მახსოვს, ახლავე მოიცათ. კი
აი ერთ ცალი საკარი გამაგრებული. უკან დავამაგროთ. აი სექციას გაზრო თავისით. ამას შევინახავ. ლეკები რო აღარ გვეყოლება, უკან დავამაგრებ ამ სექციას. ეს გადატიხრულიც მოხსნათ. სახურავი არის გასარეცხი, აშკარად გასაწმენდი. ეს იმიტომ ესე ჭუჭყიანი რომ ზარას ხანდახან ვაძლევდი ხოლმე ძლებს, ძლებს ოღონდ დიც საჭმელად კი არა. უბრალოდ აი გასართობად ვაძლევდი ხოლმე ძლებს. ამ ცხიმიან ძლებს დაატარებდა არქიტიკით. ხდებოდა ხოლმე სახურავზე და იქ ღრინდა ხოლმე ამ ძლებს და ეს ცხიმიანი ძლები რო ესმეოდა ამ ჟეშს, მე ალბათ ტვერი აჯდებოდა და ესეა გაშავებული. ეხლა ყველაფერს დავწმინდავთ. სუფთა რო იყოს. კი, მე მგონი გასუფთავო. ახლა ვზილავ მეორეჯერ ცემენტს, ოღონს უკვე ხრეშის გარეშე, ბეტონის ზედაპირი რო გავასწორო. ეს ნათხოვარი ცემენტია. მეზობელს გამოვართვი, როგორც გითხარით უკვე. ბოლომდე არ დავასხი, მეგობრებო, ვოლიერში ბეტონი, იმიტომ რომ ხრეში სასრულელია, რომ ხრეში იყოს ვოლიერში. ეს ძალიან კარგია ლეკვებისათვისაც და დიდი ძაღლებისათვისაც. იმიტომ რომ თათები ჯერთი უმაგრდებათ და ეჩვევიან უსწორმასწორო ადგილებს. ეს კაია, ხრეში არის კაი, კი არ მეზარება თლიანად დავასხავდი ბეტონს. თან ხრეში და ქვიშა როცა არის რა ვოლიერში. ლეკვებიც სწავლობენ უფრო მალე გარეთ გასვლას და გარეთ მოსაქმებას. მე აი თქვათ სიტყვაზე ვიძახი, ჩემ გარშე შეიძლება ვიღაცა ლეკს, იმას უკვე ეცოდინება რომ ყოველთვის დაიწყებს ანუ იმის ზებნას, რომ ქვიშა იყოს და რამე ისეთი ადგილი იყოს, სადაც მოისაქმებს, თავის საქმეს გააკეთებს. ანუ ძალიან ადვილად იქნება გადასაჩვევი სახში, რომ არ ქნას ხოლმე ცუდი რაღაცები დოქში. აი ეს წარწერა ზარაც უნდა დავფარო, იმიტომ რომ უცხომ არ უნდა იცოდეს სახში. ზახს რა ქვია? სახლის დარაჯს, ასე რომ ვთქვათ. ეხა ხრეშს ვყრი. ვოლიერში უნდა დავყარო ხრეში. როგორც გითხარით, ეს კარგია თათებისთვის, გამვითარებისთვის, თათების და ლეკვებით მალე ისწავლიან, რომ ანუ დაიწყებენ ქვიშის და მიწის ზებნას, რომ მოისაქონ ხოლმე. და ისე არ გაუჭირდებათ იმ ხალხს, ვინც ჩემგანაც შეიძლება ლეკს, ისე არ გაუჭირდებათ ლეკვის გადაჩევა სახლში მოსაქმებას. და ზარაც, რა თქმა უნდა, ისაქმებს ხოლმე ხრეშზე. თავის საქმეებს თუ თქვათ მაგალითად ვერ მოითმინა და ვერ მოვასწარი გაყვანა და ასე შემდეგ. რა სიტყვით, აბა როგორი გამოვიდა ვოლიერი? აი წინ ბეტონი დავასხი, იმიტომ რომ ანუ დასაწოლად იყოს
უფრო კომფორტული ზარასთვის წინ რო ადგილი კონდეს. Დანარჩენი ხრეში დაუტოვე. Ერთადერთი აქ წინ მისაკრობი მაქვს პატარა ფიცარი, რომ ლეკვებმა ცოცვა არ დაიწყონ გარეთ, რო არ გამოვიდნენ, მერე მაგასაც გადავიღებ გაჩვენებთ. აი ესე წვრილი ხრეშია. გირჩევთ თუ ვოლიერს აშენებთ. აი ხე მიდი ვართ. მეზობელთან სვარში კია. ძალიან კარგი მეზობელია სხვათა შორის. ზარას ვოლიერის კარი მაგან აგვიწყო, მაგან დაგვისვარკა. ძალიან ყმაყოფილი ვარ, მეგობრობთ. თევზაობა მევასება, ერთად დავდივართ ხოლმე სათევზაოდ. აი ესე ცერათ ჭრით რო მერე დასარჭობათ მიწაზე იყოს ადვილი. ეხა ვაკეთებთ ჯამების ჩასადებს. ანუ ჯამები რო დაუდო ხოდას. ძალიან кай ხელოსანია სხვათა შორის. ძალიან ყმაყოფილი ვარ. ძალიან მაგარი კაცია. ფულს არ ვიხდი ესეთ რაღაცებში. ტონკაი პალასა ხვაჭით. ჰა? ტონკაი პალასა. რომც მივაწოდო ფული, მაინც არ გავამართოს, არ აქვს აზრი ჭიდაობას. ის კაჟოლში რა ჩემი ზაბრავ. აი ხა ვზომავთ. დავაკეთებთ კოლცოს. ჯამის ჩასადებს. არაფერი რთული არ არის ამაში, თუ იმეს ყავთ ძაღლი და ყავთ მით უმეტეს გარეთ. და მნიშვნელობა არ აქვს გარეთ აყავთ თუ შიგნით. სასურველია რომ აი ჯამების ჩასადები გქონდეთ და გქონდეთ იმ ზომაზე დაყენებული რომ მიწოდეს. წყლის დასალევად ან საჭმელს ძირიდან რო არიღებდეს, ერთი მიაჩვევს იმას, რომ ძირიდან არაფერი არ უნდა ჭამოს. და მეორე იმას, რომ არ იქნება ძაღლი დაღრეცილი ხოლმე, სულ ექნება თავი აწეული და ანუ კაია რა. კაია ეს ჯამები, დასადები აუცილებლად შეგიძლიათ, თუ სახში ყავთ ძაღლი შეგიძლიათ იყიდოთ, მზად იყიდება ეს ჯამები, დასადებები. თუ გარეთ აყავთ, მაშინ მოგიწევთ ჩემნაირად ნისლოს ვაშიკდან და აწყობა ამის. მიიტანთ ორ ჯამს და მაგზომაზე აგიწყებთ ყველაფერს. ეხა მოხსნით გვერდებზე წვეტიან რაღაცებს, რომ სწორი იყოს ყველაფერი. არსად არაფერი არ ერჭობოდეს ხოდას. ძალიან დიდი ვიდეო გამოვიდა, ძალიან დიდი. ძალიან ცოტა გამომწერი გვაკლია, რომ მონეტიზაცია ჩავრთოთ. და რა ვიცი, გთხოვთ, რომ გვერდში დაგვიდგეთ, რომ ჩავრთოთ მონეტიზაცია. ურჩიოთ მეგობრებს, გამოიწეროთ ჩვენი არხი. დაპოსტოთ ხოლმე. ჩვენი გერაკლია ხელით ხუნავ, შეხედეთ. ნახეთ რა ნაირად აქვს ეს ყველაფერი გაკეთებული, გული მისკდება, ახლოს ვერ ავდგავარ. თან საშინელი ხმა აქვს. ხეზი აქვს დამაგრებული. ხეზეც არა, რაღაც ჯოღზე.
მე საკაიფოდ ადუღებს რო დიდხანს გაგვიძლოს. არენანება ელექტროდები. გულიანად აკეთებს ყველაფერს საღოლ. გაჭედა ელექტროდმა მომგანე. რაც ხელს შეუშლის ძაღს მომივიდეს საჭმელად. ათან რო იყოს ყველაფერი ლამაზი. ხათი გაკეთებული საქმე არ მოვასწრო, მოვასწრო ყველაფერი არის საგაიფოდ. აი ესე თასის ჩასადები გამოგვივიდა. მე მგონი კაია ხო რა სიტყვით აბა? აი ესე გამოგვივიდა, ახლა უნდა ჩავარჭოთ ეს ხოდას სიმაღლეზე. ოხო და მიწოდეს. ამ ხელა რაღაც ჩარჭობა არ გინდა. ძალიან დიდი გამომივიდა ეს. თან კვადრატი. ჩავარჭობთ რა. ოხო და რა გაიზდება, ნელ-ნელა აუწევთ ხოლმე ამას და ყოველთვის იქნება ხოდას ზომაზე. აი ეს ძირს რო გდია თასი, ეგრე აღარ იქნება ყოველ შემთხვევაში. აი ესეთი ლამაზი გამოგვივიდა, საკაიფო, რა სიტყვით აბა. აი ქაშა გავუკეთე ამ ქათმის თავებისგან. ბრინჯი და თავებია. ესეთ დასაფენი დაწვეს ხოლმე, ფიცარი მოვიტანე, კომფორტულად რო იგზნოს თავი. მოისვენე ერთ წუთით. რა სიტყვით, ესე ხო საკაიფოა. აი ზარაც ჭამს ჩვენ ახალ ვოლიერში. აი ესეთი ვოლიერია მეგობრებო. ყველაფერი არის საკაიფოდ. ხრეში როგორც გითხარით საჭიროა. თათებიც ძალიან კარგია და ლეკვებიც ისწავლიან რომ უნდა მოისაქონ ქვიშაზე, ხრეზე და ასეთ ადგილებში. კარგი იქნებოდა თუ უკანა მხარესაც ავაშენებდით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი ფინანსურად ცოტა გაჭედილები ვართ. აბა ახლა უნდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა რომ იწერთ ჩვენ არხს და გვილაიქებთ. მადლობთ კომენტარებისთვის. აბა კარგად.